სასეირნო ცერემონიალს გახსნილად ვაცხადებთ. საქართველოს სახელმწიფო ჰიმნი. ბატალიონმა მიიღო წმევამდე ეროვნული. ეს იყო პირველი მერცხლები, რომლებიც საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში თავდაცვის ძალებს არ ყოლია. ბატალიონი სამხედრო ნაწილის ტერიტორიაზე ყოფილიყო ყოველი ჩვენი მოსახლეობისთვის. ამიტომ ის თავისი, არამედ ყველაზე მაინც საშიში შიგნით. მემსახურეები საქართველოს. მემსახურეები საქართველოს. მემსახურეები საქართველოს. მემსახურეები საქართველოს. მემსახურეები საქართველოს! ეს არის პირველი ნაპერწკალი თავდაცვის ძალების განვითარებაში, რომელიც შედეგს მოგვცემს და თქვენ ამ შედეგს ნახავთ 5-10 წლის შემდგომ. შეძლების დაგვარად ყველგან მოვდიოდით, ყველა საველე სწავლებაზე, დაკვირდებოდით და მიხაროდა, რომ ყოველდღიურად უკეთესები ხდებოდით. მადლობა ბატონ მაიორს თავის გუნდთან ერთად, თითოეულ სერჟანტს, თითოეულ ოფიცერს, რომლებიც თქვენთან ერთად იყო ამ 6 თვის განმავლობაში და ყველაფერს აკეთებდნენ იმისთვის, რომ თქვენ უკეთესები ყოფილიყავით. გაიმართა ღონისძიება, რომელიც ეხებოდა წვევანდელთა ეროვნული სამხედრო სამსახურის დასრულებას. ღონისძიებას ესწრებოდა დასავლეთის სარდალი გენერალი გრიგოლია, ასევე ესწრებოდა სამხედრო მოსამსახურეების ოჯახის წევრები. სამხედრო მოსამსახურეებს მადლობა მინდა გადაუხადო სამსახურისთვის და მათ ოჯახის წევრებს გამოცხადებული ნდობისთვის. მადლობა მინდა გადაუხადო თავდაცვის ძალებს და სამინისტროს იმ 8 წლისათვის, რაც გაწიეს ჩვენთვის 6 თვის მანძილზე, რომ მიგვეღო სხვადასხვა ცოდნა და ეს ცოდნა ვფიქრობ დაგვეხმარება როგორც სამხედრო ცხოვრებაში, ასევე სამოქალაქო ცხოვრებაში. ასევე მინდა რომ უთხრა ყველა ქართველ ვაჟკაცს, რომ იმსახურონ ეს ქართულ ჯარში, რადგანაც ყველა ქართველმა უნდა მიიღოს მონაწილეობა და ნახონ თუ როგორი არის ქართველი ჯარისკაცის ცხოვრება. ვულოცავ 31 ქვეითი ბატალიონის რიგითებს სამხედრო სამსახურის დასრულებას. მინდა მადლობა გადაუხადო 31 ქვეითი ბატალიონის სამეთაურო შტაბს, ოფიცრებს, სერჟანტებს, კაპრალებს გაწეული შრომისთვის და თავდადებისთვის.